Бринджи, макароны, пквили, зесунзири зети, шакари, рзис, пхмили, цити, бурада, лобио. Эсари, цхра, зирита, ди продукти, ромасат, сакартвелоши, куала, зехширад, мои хмарен. Амис гамо, кванаши, шезгудва, бисамо, кмете, бистанаве, хели, супребам, гадац, куда, мадзе, пасе, вида, изгуда, сахам, цепо, программа, шеи, мушава. Сакартвелос, мтауро, бис, отстасами, марти, стат, генила, бит, субсидира, бис, мизани, опирола, ди, мохмаре, бис, сасур, сато, продукт, эбзе, пасис, зрдис, шечеребада, арсебули, сацало, сареализацио, пасе, бис, шенарчунеба. Асе, продукт, эбис, საჭირო მარაგების შექმნის სტიმულირება. Ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა სამი თვის წინ განაცხადა. Дозволю себе механизм еще того, что цирта импортируется, канцхоеба конкретули пасидан, да конкретули кадсути курсидан, чем компенсации сахи чегузли, а у нас говорю там схил момцо деблебс, и мистисром мат конкретули паси шеина чунан, там нишнован продукт дебзером лебзец, там у киде булия чуени масахлеоби цирта ди нацели сасурсато мамарагеба, мицо дебис чачу исхода схар голши, далиям нишнован ярун чуен кава контролт пасида, конкретулма операторма армо ахтинос паси спекулиреба да амазе кокнеба мониторинги თავრობის მიერ წარმოდგენილი 100 მილიონიანი ბიუჯეტის მქონე პროგრამის ამოქმედების შემდეგ სურსათზე ფასების ზრდა არ შეჩერებულა. მოქალაქეები ამბობენ, რომ გაძურდა არა მხოლოდ სუბსიდირებული 9 პროდუქტი, არამედ ხილბოსტნეული რძის ნაწარმი, ბურღულეული და ხორცი. Дღეს ვიყავი ბაზარში, შევიძინე რაღაცები და საკმაოდ არის მომატებული ფასები. ლარი, ლარნახევარი ყველაფერზე არის სხვაობა. ციციბურა გაძვირდა, 3.5 ღირდა და ეხლა ლარი, ლარნახევარი მე მგონი გაძვირდა. მაკარონი ლარი და 60 და ეხლა ცოტა ლარი და 80 ან 90 შეიძლება ესე ღირდეს. 1 ლარით ალბათ შეიძლება მოიმატა ფასმაზეთის ფასმაც. 5 ლარითაც ფქვილის ფასმა. ეს მარტო ჩემი აზრი არ არის. მკვეთრად იგრძნობა, როცა ფასები არის გასამაგებელი ზოგრობის. Ავი ხოთ მაგალითად ციციბურა. არის ბონი 5 ლარი, აი ახლა დღევანდელი ფასია. საშენელი ფასებია. გრეჩი ხა ლარი და 60 მერე გახდა 2, ახლა 5 ლარია. ქვილმო ხო 40 მოიმატა. რაღი დადრე და ახლა რაღის? 47 ლარი, მეშოკი. და ახლა არის 65. შაქარი კიდე 78 ბატონო. მომატებული არის საკმაოდ. 50 თეთრით მაინც ზოგი ლარი. Процесс субсидирებულ პროდუქტზე ფასების ზრდა დაფიქსირდა ხელისუფლების მარტში გაცემული დაპირება შეახსენეს. პრემიერ-მინისტრმა საქართველოს პარლამენტში გამოსვლისას განაცხადა, რომ დაპირება ფასების შენარჩუნებაზე, მაშინ როცა მსოფლიო ბაზარზე ნედლეულის ფასი იზრდება, ტყუილი იქნებოდა. გიორგი გახარია ამტკიცებდა, რომ მსგავსი პირობა მთავრობას არ გაუცია და ხელისუფლებას უბრალოდ ვერ გაუგეს. 9 პროდუქტზე ვთქვით, რომ კურსთა შორის სხვაობას დავაზღვევთ იმისთვის, რომ ლარის ფასის მერყეობის გამო თუ ეს ფასი იყო მაგალითად 10 ლარი, რო არ გახდეს 15, 17 და ასე შემდგომ. გეთანხმებით იმაში, რომ სადღაც შეიძლება გარეუბანში ან რეგიონში ვიღაცა ადგილობრივმა მეწარმემ რაღაცა იქ წაამატა 1 ლარი, 2 ლარი, არა აქვს ამას მნიშვნელობა, მაგრამ თქვენ თუ მე მომიტანთ ქსელურ სუპერმარკეტებში იმ კომპანიებში, რომლებიც ამ პროგრამაში იყვნენ ჩართულები და პირდაპირ მომხდარა ამ პროგრამაში მთელი საქართველო ჩართული არ ყოფილა, ამ პროგრამაში იყო ჩართული უმსხვილესი იმპორტიორები. იქ რო იყო 300%-იანი ფასის ზრდა, გპირდებით რომ ამას ჩავთვლით როგორც სოციალურად უპასუხისმგებლო კომპანიას მეწარმეს. 9 ძირითადი პროდუქტი საქართველოში იმპორტირებულია. Мат импортиорებს მთავრობა კურსთა შორის სხვაობის დაფარვას 15 მარტიდან 15 მაისამდე სთავაზობდა. დოლარის შემთხვევაში კურსი 3 ლარზე ფიქსირდებოდა, ევროს შემთხვევაში კი 3 ლარსა და 30 თეთრზე. Ანუ ამის ზემოთ ფასნამაც, რომელსაც კომპანია გადაიხდიდა, სახელმწიფო დაუფარავდა. 9 ჩამონათვალი იყო სოფლის მეურნეობის პროდუქტების, რომელიც არ უნდა გამძურებულიყო, მაგრამ მოხდა შებრუნებით. შარშან ამ პერიოდში ფქვილი იყო 46 ლარი. ეხლა არის 51 ლარი. Мигзар Зедгинизе ШПС Рустави Прогрессис Ханзуанелия. Миссия компании Ахалцихеши Пквилис реализации Таристака Вебули. Мецарме Амбобсром, Хелисуплебис регулация письма Юхедават, пандемия Гамут Хадебис Танаве Сурсаце Пасеби Рекордулат Гайзерда. Миссия Зрит, Ахечи Хорглис Мосавлис Ахебишем де Гайркова, Рогори Паси Шенарчун де Бабквилзе. Амбастан, Мигзар Зедгинизе Пикропсром, Тауробам Контроли, Кердо Мецарме Евсада Дистрибуция Сунда Гаузиос. Замхедолвам უნდა გამოიძიოს ესა საიდან, იქიდან ძვირად იყიდეს და ძვირად ყიდიან თუ შემოტანილი გაამძვირეს. ფილი გაიერთა, ხორბალიც გაიერთა, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ გამძვირდება ხორბალი, გამძვირდება ფილიც. ამიტომ ვიძახი, სახელმწიფო უნდა იზრუნოს ამაზე, დოტაცია უნდა მისცეს ქარხნებს, რომ
მოსახლეობის კიცეზე არ დაატეს. Ай фермерებს კიდე უნდა შეუწყონ ხელი. Ეხლა დეფიციტია ციტიბურის. რუსეთიდან შემოდის, უკრაინიდან შემოდის, ყველა შემოდის, მაგრამ ვიღაცა რაღაცას ფარველობს, ვიღაცას მიაგდა, შეაჩერებენ, მერე გამძვირებენ. Როგორი მუშავა სახელმწიფოს პროგრამამ? Ამის შეფასებისას ეკონომისტები სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ინფლაციის მაჩვენებლით ხელმძღვანელობენ. 2020 წლის აპრილში მარტის თვესთან შედარებით 9 სასურსათო პროდუქტიდან ყველას ფასი გაიზარდა გარდა ზეთისა. Საქსტატის ამ მონაცემებზე დაყრდნობით ეკონომისტები ამბობენ, რომ პროგრამის მთავარი დანიშნულება ფასების უცვლელ ნიშნულზე შენარჩუნება ვერ განხორციელდა. აქედან გამომდინარე, სპეციალისტები ხელისუფლებას ურჩევენ, რომ სუბსიდირების პროგრამები სიფრთხილით შეარჩიონ.